გავითარება გვაქვს სოფლიო ეკონომიკაში და საფონდო ბირჟებზე. Wall Street-ზე აღმასვლის მკვეთრი დინამიკა გრძელდება. კერძოდ, ძირითადი ინდექსის S&P 500-ის მაჩვენებელმა 7600 პუნქტს გუშინ უკვე მიაღწია, რაც სრულად ისტორიული მაქსიმუმია და ერთ წლიან პერიოდში ინდექსს თითქმის 28%-იანი ზრდა აქვს. ყველას ულოცავ, ვისაც S&P-ზე აქვს ფსონი დადებული, ანუ გულისხმობ ვაჭრობს საფონდო ბირჟებზე. ეს არის საშუალო ისტორიულ მაჩვენებელზე ორჯერ მეტი. რაც შეეხება NASDAQ-ს, აქაც გვაქვს რეკორდული მაჩვენებელი. NASDAQ-მა 40%-იანი გეინი გააკეთა, 27086 ნიშნულზე იმყოფება, რაც მსხვილი კომპანიების მკვეთრი ზრდით არის განპირობებული და ერთ წლიან პერიოდში NASDAQ-ის 40%-იანი ზრდა სწორედ აი ამაზე მიუთითებს. აღმასვლის მიზეზებს რაც შეეხება ეს პირველ რიგში მეგობრებო უმსხვილესი ტექნოლოგიური კომპანიების ფინანსური შედეგებით არის განპირობებული. მოგეხსენებათ, თითქმის ყოველი მათგანი ამჟამად რეკორდულ ფაზაშია. მაგალითად, Google მისი მოგება არის 91%-ით გაზრდილი. წარმოვიდგინეთ, 91%, ხოლო Nvidia მიმდინარე კვირას საერთოდ ახალ ბაზარზე შევიდა და პერსონალური კომპიუტერებისთვის CPU-ს პროცესორების წარმოება დაიწყო, ანუ სპეციალური ჩიპების. რაც შეეხება ამ დროისთვის ვითარებას ბირჟებზე, მოდი გადავხედოთ. ამ დროისთვის გუშინდელი მდგომარეობით S&P 500-ის ინდექსი ჩაიხურა ასევე 12% პლუსით, Dow Jones-ის ინდექსი 44-ზეა 100%-ით, ისევე როგორც NASDAQ-ის კომპოზიტის ინდექსი. რაც შეეხება ევროპას, ევროპამ დაიბრუნა გარკვეულწილად პოზიციები და 65%-ით არის პოზიტივში ჩახურული. შევხედოთ უკვე გახსნილ აზიის ბირჟებს. შანხაი 50% პლუსშია გახსნილი და ნახეთ რა შევა იაპონიის საფონდო ბირჟა, რომელმაც ერთდღიანი მინუსის შემდეგ 2.5%-ით დადო ზრდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია. კარგი, რო გადავხედოთ ვითარებას თუ რა ხდება ნავთობის ფასებთან დაკავშირებით, კარგი არაფერი, ნედლი ნავთობი 94.5-ზეა, ბრენტი 96.8 დოლარით ივაჭრება ბარელზე, რუსული ურალსი 86.77-დია და ფაქტია, რომ არაფერი კარგი ან რაიმე დამაიმედებელი არ მომდინარეობს ამ შემთხვევაში ვითარებაში, რომელიც აქვს ინვესტორებს ნავთობთან მიმართებით. ეს არის ერთგვარი რუკა, რომელიც ასახავს სრულად წამყვანი კომპანიების აქციებით ვაჭრობას, რომელიც წარმოადგენს დაახლოებით 100 სხვადასხვა მიმართულებითაც, რომელიც არის ტექნოლოგიური კომპანიები, სადაც არის ინდუსტრიული წარმოება, სადაც არის მოხმარება, სადაც არის ენერგეტიკა და ხედავთ, რომ ბირჟაზე ვითარება არის აი ესეთი, რო იტყვიან, ჭრელი, მაგრამ მაინც დომინირებს მწვანე ფერი, რაც იმის მანიშნებელია, რომ ინვესტორები მაინც საბოლოო ჯამში არიან საკმაოდ დადებითად განწყობილები და ფაქტია, რომ ყველაფერი ადაპტირდა და საუბარი იმაზე, რომ მაგალითად თავდაცვის მიზნით შეერთებულმა შტატებმა ირანის ერთ-ერთ რეგიონს დაარტყა, რომელმაც ეს გააკეთა, ეს გუშინდელი ღამის ინფორმაცია. ფაქტია, რომ ბირჟაზე ნაკლებად მოქმედებს, თუმცა ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რა შეიძლება მოხდეს აქ, თუ გრძელვადიანი და მყარი მშვიდობა ჩამოყალიბდება ახლო აღმოსავლეთში, გაიხსნება ჰორმუზის სრუტე, ეს იქნებოდა მთლიანად გადამწვანებული ვითარება და ინვესტორები ძალიან მნიშვნელოვნად დაიბრუნებდნენ საკუთარ ოპტიმიზმსაც. კარგი, ეხლა ჩვენ შეგვიძლია უკვე იდეაში გადავინაცვლოთ კრიპტო მიმართულებითაც ვითარებას კრიპტო ინდუსტრიაში, რაც შეეხება ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ახლო აღმოსავლეთში გეოპოლიტიკური დაძაბულობის ესკალაციამ ფედერალური რეზერვის მიერ საპროცენტო განაკვეთების შესაძლო გაზრდის მოლოდინმა კრიპტოაქტივების ბაზარზე, საოცარი ვარდნა გამოიწვია. არსებული ინფორმაციით, ბოლო 24 საათის განმავლობაში ბაზრის მთლიანი კაპიტალიზაცია 2.5 ტრილიონით არის შემცირებული, რამაც 300 მილიარდზე მეტი ზარალი გამოიწვია მათთვის, ვისაც ინვესტირებული აქვს კრიპტო ინდუსტრიაში. მკვეთრად გაუარესებული სენტიმენტების ფონზე ბაზრიდან 1 მილიარდი ღირებულების ტრეიდინგ პოზიციებია ლიკვიდირებული და სულაც არ არის რთული მიზეზების გამოცნობა, რომ მიმდინარეობს ცალსახად მეგობრებო კაპიტალის როტაცია
როგორც აბსოლუტურად სწორი შეფასება მისცა ამ ვითარებას გიორგი თოლორდავამ. მილიონები და მილიარდები, რომელიც კრიპტოებშია ამჟამად ინვესტირებული, უბრალოდ ადამიანები, ვინც ეს ფული ჩადეს, ხედავენ მომენტუმს, რომ საფონდო ბირჟებზე გაცილებით მეტი მოგების დაგენერება შეუძლიათ. ანუ ხა რატო გააჩერებენ კრიპტოში ფულს? ისე ინდუსტრიაში ვარდნა მოიცვა როგორც წამყვანი კრიპტოვალუტები, ანუ ბიტკოინი, ეთერიუმი, სოლანა, XRP, ეგრეთ წოდებული მიმკოინები, სხვათა შორის და სხვა კატეგორიის ციფრული აქტივებიც. რაც შეეხება კონკრეტულ აქტივებს, ერთ კვირაში ბიტკოინს აქვს დაახლოებით 12%-იანი გაუფასურება. ეს გუშინდელის მდგომარეობით არის ეს ვითარება, რომელიც ასახავს, რომ ეს ყველაფერი არის 67,700 დოლარზე და ვარდნა 12%-იანი იყო და 1900 არის ეთერიუმის შემთხვევაში და ვარდნა 9%, მაგრამ თუ ჩვენ ეხლა დავაბრუნებთ კადრს და გიორგი, მოდი ვაჩვენოთ ამჟამად რა არის ვითარება ისევ კრიპტოებთან მიმართებით. მოდი პირდაპირ ეთერის რეჟიმში რო ვანახოთ. ამჟამად ბიტკოინი ივაჭრება 65,782-ზე, რაც ნიშნავს ერთკვირიან ჭრილში თითქმის 13%-იან კორექციას კლებისკენ და ეთერიუმი არის 1825-ზე ჩამოსული, რაც ნიშნავს, რომ 11,3% არის ერთკვირიანი ვარდნა. ჩვენ საკმაოდ აქტიურად უზივართ ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენს პარტნიორებთან ერთად სხვადასხვა მიმოხილვებს, აუცილებლად CoinMania-ს ექსპერტებთან ერთად, ისევე როგორც გიორგი თოლორდავა, ერეკლე ფოლადიშვილი აქტიურად ჩაერთვებიან კრიპტოინდუსტრიის და სხვა მიმართულებების მიმოხილვაში და ცხადია ეს ყველაფერი ხდება მხოლოდ ერთ არხზე. ეს BMG-ია. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა ტომას კაირისი. ეს EBRD-ია, ეს ტომას კაირისია. ტომას კაირისი არის ახალი რეგიონალური დირექტორი და მან შეცვალა ალკის დრაკინოსი, რომელიც საქართველოში, სომხეთსა და აზერბაიჯანში EBRD-ის ოპერაციებს 2023 წლის სექტემბრიდან უძღვებოდა. მრავალწლიანი საქმიანობის შემდეგ EBRD-ში ალკის დრაკინოსი ტოვებს ბანკს და მას ჩვენ წარმატებებს ვუსურვებთ. რაც შეეხება ალკინსის შემცვლელს, ამ პოზიციას 2026 წლის 1 სექტემბრიდან დაიკავებს მისი შემცვლელი კაირისი, რომელიც თბილისში იქნება ბაზირებული, კავკასიის რეგიონში ბანკის ოპერაციებზე იქნება პასუხისმგებელი, ეროვნებით ლიეტუელი ტომას კაირისი EBRD-ის 2006 წელს კერძო სექტორიდან შეუერთდა და ლონდონში მთავარი იურიდიული მრჩევლის ოფისში მუშაობდა. 2011-15 წლებში ისტანბულში იმყოფებოდა. თურქეთში ბანკის პირველი იურიდიული წარმომადგენლობა დააფუძნა და რეგიონში დიდი გამოცდილება დააგროვა. 2022 წლიდან კაირისი ბალტიისპირეთის ქვეყნებში EBRD-ის ოპერაციებს ხელმძღვანელობს როგორც რეგიონალური დირექტორი და ვილნიუსის ოფისის ხელმძღვანელია და რეგიონში ბანკის განვითარების როლში ძალიან მნიშვნელოვანი მონაწილეობა მიიღო და ზედამხედველობდა ამ განვითარებას. EBRD-ის განცხადებაში ნათლად არის მითითებული, რომ რეგიონალურ დირექტორზე მისი ხელმძღვანელობით ბალტიისპირეთის ქვეყნებში ზედიზედ 4 წლის განმავლობაში რეკორდული ინვესტიციები დაფიქსირდა, რაც ძირითადად ინოვაციური კერძო სექტორის ტრანზაქციებით იყო განპირობებული და EBRD-მა 1,900 მილიონი ევროს ინვესტიცია განახორციელა ამ ხნის განმავლობაში რეგიონში, რაც გაზრდილი გეოპოლიტიკური გაურკვევლობის დაძლევაში და იმავდროულად ადგილობრივი გუნდის გაძლიერებაში მნიშვნელოვანი თემა იყო. ბატონ კაირის ახალ პოზიციებზე მოაქვს ტრანზაქციის პოლიტიკის მიმართულებით მუშაობის დიდი გამოცდილება, ბანკის პროდუქტების ღრმაცოდნა და სხვადასხვა ბაზრებსა თუ კულტურულ კონტექსტში ლიდერობის დამადასტურებელი უნარი. ნათქვამია EBRD-ის განცხადებაში, ხო და ჩვენც მეტი რა გვინდა? მეტი ევროპა და ევროპული დაფინანსება ქართულ ბიზნესს. წარმატებები EBRD-ის ახალ დირექტორს, ტომას კაირისს.